ბერი, ვიდრემდე დასთრგუნვიდეს ურთიერთარს. იწყო პირველად სიტყვად მოწაფეთა თვისთა და რქვა, ეკრძალინით თავთა თქვენთა, ცომისაგან ფარისეველთა ისა, რომელ არს ორგულებაი, ხოლო არარაი არ დაფარული, რომელი არა გამოცხადნეს, და დამალული, რომელი არა საცნაურ იყოს. ამისთვის რომელი ბნელსა შინას თქვათ, ნათელსა შინა ისმეს, და რომელსა ყურსა ეტყოდით საუნჯეთა შინა, იქადაგოს ერდოთა ზედა. ხოლო გეტყვი თქვენ, მეგობართა ჩემთა, ნუ გეშინინ მათგან, რომელთა მოწყვიდნენ ხორცნი და ამისა შემდგომად ვერ არაი აქვს უმეტესი, რა გიყონ თქვენ. ხოლო გიჩვენო თქვენ ვისა გეშინოდის, გეშინოდენ მისა, რომელსა შემდგომად მოწყვეტის სახელეწიფების შთაგდებად გეჰენიასა. ჰე გეტყვი თქვენ, მისა გეშინოდენ. ანუ არა ხუთი სირი განისყიდების ორის ასარის, და ერთიცა მათგანი არა არ დაფარული წინაშე ღმრთისა. არამედ თმანიცა თავისა თქვენისანი ყოველნი განრაცხილ არიან, ნუ უკვე გეშინინ, რამე თუ მრავალთა სირთა უმჯობეს ხართ. ხოლო გეტყვი თქვენ, ყოველმან, რომელმან აღიაროს ჩემდა მომარ წინაშე კაცთა, ძემანცა კაცისამან აღიაროს იგი წინაშე ანგელოსთა ღვთისათა. და რომელმან უარ მყოს მე წინაშე კაცთა, უარი იქმნეს იგიცა წინაშე ანგელოსთა ღვთისათა. და ყოველმან, რომელმან თქვა სიტყვა ძისა მიმართ კაცისა, მიეტეოს მას, ხოლო სული საწმინდისან გმობარს არა მიეტეოს. და ოდე შეგიყვანენ თქვენ შესაკრებელთა და წინაშე მთავართა და ხელმწიფეთა, ნუ ზრუნავთ, ვითარ ანუ რა ის სიტყვა მიუგოთ, ანუ რა ის თქვათ, რამე თუ სულ მან წმინდა მან გასაოს თქვენ მასჯამსა შინა, რა იგის თქვათ. თქვა ვინმე მას მის ერისაგან მან მოძღვარ, არ ქუძმასა ჩემსა, რაითა განმეყოს მე სამკვიდრებელსა. ხოლო თავად მან რქვა მას, კაცო, ვინ დამადგინა მე მსაჯულად და განმყოფელად თქვენდა. და ეტყოდა მათ, ეკრძალენი და დაიცვენით თავნი თქვენი ყოვლისაგან ანგარებისა, რამე თუ არა ნამეტნავისაგან ვისისამი არ მცხოვრებაი მისი ნაყოფთა მისთაგან. და ეტყოდა მათ იგავსაცა და რქვა მათ, კაცისაი ვისი მე მდიდრისაი, ნაყოფიერი ყო აგარაგ, და განიზრახვი და გულსა შინათვისა და თქვა, რაიმე ვყო, რამე თუ არა მაქვს და შევიკრიბო ნაყოფი ჩემი. და თქვა, ესე ვყო, დავარღვივნე საუნჯენი ჩემნი და უფროისნი აღვაშენე და შევიკრიბო მუყოველი ნაყოფი და კეთილი ჩემი. და რქვა სულსა ჩემსა, სულო, გაქვს მრავალი კეთილი და უნჯებული მრავალთა წელთაი, განისვენე, ჭამე და სულ და იხარებ. რქვა მას ღმერთმან, უგუნურო, ამას ღამესა მიგიღონ სული შენი შენგან, ეგე რომელი მოიმზადე, ვისა იყოს, ეგრეცა რომელი იუნჯებდეს თავისათვის ისა და არა ღვთისა მიერ გამდიდრდებოდის. და რქვა იოსო მოწაფეთა თვისთა. ამისთვის გეტყვი თქვენ, ნუ ზრუნავთ სულისა თქვენისა, რა ისჭამოთ და ნუცა ხორცთა თქვენთა, რა შეიმოსოთ, რამე თუ სული უფრო ის არ საზრდელისა და ხორცნისა მოსლისა. განიცადენით ყორანი, რამე თუ არას თესვენ, არც ამკიან, რომელთა რა აქვს საუნჯე, ანუ სადა შეიკრიბონ და ღმერთი ზრდის მათ, რაოდენ თქვენ უნჯობეს ხარს ფრინველთ. ვინმე უკვე თქვენგან იზრუნვიდა და შეუძლო შეძინებათ ჰასაკსათვისაც ყრთა ერთ. უკვე თუ არცა უმცირესსა შემძლებელ ხარ, რა ისაღა სხვა სამაზრუნავ. განიცადენით შროშანი, ვითარ იგი აღორძინდის, არცა შვრების, არცას თავს, ხოლო გეტყვი თქვენ, რამე თუ არცა სოლომო ყოველსა დიდებასა თვისსა შეიმოსა, ვითარცა ერთი ამათგანი. უკვე თუ ველსა გარე, რომელი დღესათივა იარს და ხვალე თორმესა შთაეგზნეს, ღმერთმან ესრე შემოსის, რაოდენ უფრო ის თქვენ მცირედ მორწმუნენო. და თქვენ ეძიებთ, რა ისჭამოთ ანუ რა ისვათ და ნუცა განსხრებით, რამე თუ ამას ყოველსა ნათესავნი სოფლისანი ეძიებენ, ხოლო მამამან თქვენმან იცის, რა იგიღმს ამათ ყოველთაგანი. გარნე ეძიებდით სასופრელოსა ღმრთისასა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. ნუ გეშინი მცირესა მაგას სამწყსოსა
რამე თუ სათნო იყო მამამან თქვენმან ზეცათამან მოცემან თქვენ დასასუფეველი განყიდენით მონაგებნი თქვენი და მიეცით თქვენი საქმე და ყავთ თავისა თქვენისა საფასე რამე თუ არა დაუძლურდეს რამე თუ არა დაძველდეს და საუნჯე მოუკლებელი ცათაშინა სადა იგი მპარავი არა მიეხების არც ამღილმან განყუნის სადაც არ საუნჯე თქვენი მუნცა იყოს გული თქვენი იყვნენ წელნი თქვენი მორტყმულ და სანთელნი თქვენი აღმთებულ და თქვენ ემსგავსენით კაცთა მათ რომელნი მოელიეთ უფალსათვისსა ოდეს მოვიდეს ქორწილისაგან რაითა რაჟამს მოვიდეს და ირეკოს მხსეულად განუღონ მას ნეტარიყვნენ იგი მონანი რომელთაი მოვიდეს უფალი მათი და პოვნეს იგინი მღვიძარენი ამინ გეტყვი თქვენ რამე თუ მოირთნეს და დასხნეს იგინი წარმოუდგინეს და მსახურებდეს მათ დაღა თუ მეორესა სახუმლავსა და მესამესა მოვიდეს და პოვნეს ესრეთ ნეტარიყვნენ იგინი ხოლო ესემცა უწყით უკეთუნსა იცოდა სახლისა უფალმან რომელსა ჟამსა მპარავი მოვალს იღვიძებდამცა და არა უტევა დათხრათ სახლისათვის ისა და თქვენცა იყვენით გამზადებულ რამე თუ ჟამსა რომელს არა გონებდეთ ძეკაცისა იმოვიდეს თქვა მას პეტრე უფალო ჩვენ დამომართ ხოლო იტყვი გავს ამას ანუ სხვათა ყოველთა მიმართ და რქვა იესო ვინ მიარს მნე იგი სარწმუნოი და გონიერი რომელიც დაადგინოს უფალმა მონათათვის და ზედა მიცემად იფხლი ჟამსათვისა ნეტარავს იგი მონაი რომლისაი მოვიდეს უფალი მისი და პოვოს იგი ესრედ მოქმედი ჭეშმარიტად გეტყვი თქვენ რამე თუ ყოველთა ზედა მონაგებთა მისთა დაადგინოს იგი უკვე თუ თქვას მონამან მან გულსაშინათვისა ყოვნის უფალი ჩემი მოსვლად და იწყოს გვემად მონათა და მხევალთა და ჭამად და სუმად და დათრობად მოვიდეს უფალი იგი მონისა იმის დღესა რომელს არა მოელოდის და ჟამსა რომელი არა იცის და ორგან განკვეთის იგი და ნაწილი მისი დადვას ორწმუნოთათანა ხოლო მონამან რომელმან იცის ნებაი უფლისათვის ისაი და არა განემზადოს ნებისაებრ მისისა იტანჯოს იგი ფრიად ხოლო რომელმან არა იცის და ქმნეს რაიმე ღირსი ტანჯვისაი იგვემოს მცირედ რამე თუ ყოველსა რომელსა მიეცა დიდადსა მიეღოს მისგან და რომელსა მიეცა ფრიად უმეტესი მოჰყადონ მას ცეცხლისა მოვედ მიფენად ქვეყანასა ზედა და რაიმ ნებავს რაითა აწვი აღეგზნეს ხოლო ნათლისღება იმ აქუთ ნათლისღებად და ვითარ შეურვებულ ვარ ვიდრემდე აღესრულოს ეგრე გონებთ ვითარმედ მშვიდობისა მოვედ მიფენად ქვეყანასა ზედა არა გეტყვი თქვენ არამედ განყოფად რამე თუ იყვნენ ამიერიდან ხუთნი სახსაშინა ერთსა განყოფილ სამნი ორთაგან და ორნი სამთაგან განყოფად მამაი ძისაგან და ძე მამისაგან დედაი ასულისაგან და ასული დედისაგან დედამთილი ძის ცოლისაგან მისისა და ზალი დედამთილისაგან ეთყოდა იესო ერთსაც ამას რა ჟამსიხილოდ ღრუბელი აღმომავალი და სავალით მოხსეულად თქვით ვითარმე წვიმაი მოაქვს და არ ეგრეთ და რა ჟამს სამხრეთ ქარიქრინ თქვით ვითარმე ციცხე იყოს და არ ნეგრე ორგულნო პირისამი ქვეყნისაი და ცისა იცით გამოცდათ ხოლო ჟამი ესე ვითარ არა გამოიცადეთ ანუ რა ისა თავისთვის ითარა ჯით სამართალსა რამე თუ ოდეს მიხვალ მოსაჯულისა შენისათანა თავრისა წინაშე გზასა ზედა მიეც საქმარი განთავისუფლებათ მისგან ნუ უკვე მიყვანო შენ საჯულსა და მსაჯულმა მიქცეს შენ მეხარკესა და მეხარკემან მიქცეს შენ საპყრობილე გეტყვი შენ ვერ გამოხვიდე მიერ ვიდრემდე უკანაისკნელიცა იგი მივესცემ წულილი